Droibit ocupirebul Abhazetshi, Ochamchiris sanapiroze, Rusetis flotistvis mudmivi baza ashendeba. Okupanti kveqnis samkhedro sazgvao zalebi Anakliidan 35 potidan ki 60 kilometrshi gantavsdebian. Putinis rejimma Ukrainashi mimdinare sisxliani omis fonze, saertashorisso sazogadoebistvis ganatskhadi dauparavat gaaketa rom saomari mokmedebebi sakartvelos territoriaze gadmoaqs. Kremlis gatsla asetia rom soret Ochamchireshi moxtes rusuli samkhedro khomaldebis evakuatsia droibit okupirebuli Qirimidan. Ochamchireshi Rusului საზღვაო ფლოტის მუდმივი მოქმედი ბაზის გახსნისა და კრემთან ამ საკითხზე შეთანხმების მიღწევის შესახებ განცხადება. Ოკუპირებული აფხაზეთის დე-ფაქტო ლიდერმა ასლან ბჟანიამ ვლადიმერ პუტინთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა. Მიხელი მოვაწერეთ შეთანხმებას და უახლოეს მომავალში რუსეთის საზღვაო ძალების მუდმივი ბაზა იქნება ოჩამჩირის რეგიონში. Ეს ყველაფერი მიზნად ისახავს როგორც რუსეთის, ისე აფხაზეთის თავდაცვის უნარიანობის დონის ამაღლებას. Ასევე არის რაღაცები, რაზეც ახლა ვერ ვისაუბრებ. Საოკუპაციო რეჟიმის პრეზიდენტი ასლან ბჟანი ამტკიცებს, რომ ხელშეკრულება უკვე გაფორმებულია. Კრემლის ამ გადაწყვეტილებით დასტურდება, რომ საქართველოს სუვერენულ ტერიტორიას დროებით ოკუპირებულ აფხაზეთს პუტინის რეჟიმი უკრაინაზე თავდასხმისთვის გამოიყენებს, რაც თავის მხრივ ოფიციალურ კიევს ლეგიტიმურ უფლებას აძლევს რუსული ფლოტისგან თავი დაიცვას. Მეორეს მხრივ რუსეთს ექნება შესაძლებლობა მარცვლეულისა და სხვა ეკონომიკური კორიდორები დაბლოკოს. Ეს არის ზუსტად ის რასაც ყაყანებს ხოლმე ქართული ოცნება, თუ რამე არის მეორე ფრონტი, ეს არის გადაწყვეტილება რუსების და სეპარატისტული ხელისუფლების ოჩამჩირეში ყოფილ სამხედრო პორტის ბაზაზე გახსნან დღეს ახლიდან სამხედრო პორტი. Და სწორედ ქართული ოცნების და ივანიშვილის მეცადინეობით ეს ომი უახლოვდება საქართველოს და სამწუხაროდ როგორც არასდროს ჩვენ ვართ დაუცველი. Რუსეთის საზღვაო ფლოტის გამორიდება სხვადასხვა სამხედრო ბაზებიდან იმის გამო ცდილობს, რომ ბოლო პერიოდში, როგორც დროებით ოკუპირებული ყირიმის ტერიტორიაზე, ასევე ნოვოროსიისკისა და ადლერის საზღვაო ბაზებზე უკრაინული არმია მათ შესამჩნევ პრობლემებს უქმნის. Რამდენად დიდი საფრთხეა საქართველოსთვის მუდმივი სამხედრო საზღვაო ბაზის აშენება? Ამის შესახებ დღეს სამხედრო პორტალმა World Military Analytica-მ დაწერა. Ormagat ცუდი ამბავია ჩვენთვის. Ჩვენსავე ტერიტორიაზე რუსეთი აწყობს სამხედრო ობიექტს, რომელიც მეტნაკლებად ახლოსაა ჩვენს კონტროლირებად ტერიტორიასთან. Და კალიბრისან ონიქსის მატარებელი რაკეტმზიდი თუ დადგა მუდმივ მორიგეობაზე, თითქმის მთელი დასავლეთ საქართველო აღმოჩნდება ამ რაკეტების მოქმედების ზონაში, რაც წარმოშობს მუდმივ პოტენციურ საფრთხეს. საქართველოს შეად სუსტ და მწირ საჰაერო თავდასხმას კი ამ ტიპის არც ერთი რაკეტის განეიტრალება არ შეუძლია. Დროებით ოკუპირებულ ოჩამჩირეში რუსული სამხედრო ბაზის გადმოტანით აფხაზეთის ანექსიის მთავარი ეტაპი დაიწყება. ოპოზიციაში დღეს ანაკლიის პორტზე საუბრობდნენ და აცხადებდნენ, რომ რამდენიმე წლის წინ ამ პორტის აშენება ბიძინა ივანიშვილმა პუტინის რეჟიმის დავალებით ჩაშალა. ხელისუფლების ოპონენტები საგანგებო ბრიფინგებზე დღეს კითხვებს უსვამდნენ ოცნების ხელისუფლებას, რატომ დუმან ოკუპირებულ აფხაზეთში მუდმივი სამხედრო ბაზის განთავსების საკითხსა და კრემლის მხრიდან დაანონსებულ მეორე ფრონტზე, რომლის გახსნასაც ოკუპანტი საქართველოს სუვერენ ტერიტორიაზე აპირებს. Ეს არის რუსეთის ფედერაციის მიერ საქართველოში საომარი მოქმედების გადმოტანის ცდელობა, ფრონტის ხაზის გადმოტანის ცდელობა აფხაზეთში და შესაბამისად საქართველოს საერთაშორისო დააგერებულ საზღვრებში. საფრთხე მომდინარეობს ამ ჩვენი ჩრდილოეთ მეზობლიდან და რუსეთის ფედერაციის დღევანდელი უახლოესი პარტნიორი სამწუხაროდ არის ქართული ოცნება, რომელიც ერთ ნაბიჯთან განცხადებასაც კი არაკეთებს იმისათვის, რომ წინ აღუდგეს ამ ზაკრულ აგრესიულ გეგმებს. გეკითხებით ხალხო, ასე გატარებას აპირებთ ამის? ჩვენი ეროვნული ინტერესები არის უსარმაზარი საფრთხის წინაშე. ანექსიის პროცესს იწყებს რუსეთის ფედერაცია სამხედრო ბაზის გახსნით ოჩამჩირეში. თქვენ რას პასუხობთ? შეგიძლიათ გითხრათ? Ოცნების რეაგირება უსწრაფესი იყო მაშინ, როდესაც გიორგი გაბუნიამ პუტინი შეურაცხა. მაშინ საგარეო საქმეთა სამინისტროდან დაწყებული ოცნების რიგითი დეპუტატით დამთავრებული კრემლს ბოდიშებს უხდიდა. როდესაც კრემლმა ოკუპირებულ ოჩამჩირეში მუდმივი სამხედრო ბაზის განთავსების შესახებ განაცხადი გააკეთა, ოცნებამ განცხადება მხოლოდ საგარეო საქმეთა სამინისტროს, პრესისა და ინფორმაციის დეპარტამენტს, ანუ პრეს სამსახურს გაავრცელებინა. დღის განმავლობაში კი სახელისუფლებო გუნდის ერთი ნაწილი აცხადებდა, რომ ოკუპირებულ აფხაზეთში რუსული ფლოტის მუდმივი ბაზის განთავსებაში საგანგაშოს ვერაფერს ხედავდნენ და ისევ ტრადიციული რიტორიკით გლობალური ომის პარტიაზე ლაპარაკობდნენ. მეორე ნაწილი კი ამბობდა, რომ საკითხზე არაფერი იცოდნენ და ინფორმაცია შესაბამისმა სამსახურებმა უნდა მოიკვლიან.
Ხელისუფლება სასწრაფო ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდებდნენ ყოფილი სამხედროები. მათი თქმით, აუცილებელია სტრატეგიული პარტნიორებთან მუშაობა, რომ ქვეყანამ დამატებითი უსაფრთხოების გარანტიები მიიღოს. ძიმე შედეგებამდე კი საქართველო უცნების არასწორმა პოლიტიკამ მიიყვანა. Mai ratom ar șendeboda anacli sporti, dac ucheda tu cu ei mugalatur politica, sat aux cuens helisuplebas, escuela perica și puglia, ruseti, cuveni helisuplebis, helit, absebuli, helisuplebis, helit, achetev sam sacme sacartul și da, amitomatari rom, verset ganska de bas, eu nu aha, mi-a ramas, mi-a zis, mi-a diro, raime ganska de bas, gaketebe. Moit hovos, da, matebeti, usap, trebuie să mă bi. Ჩვენი სტრატეგიული პარტნიორებისაგან გააფრთხილოს რუსეთი, თუ მაინც მან განათავსა საქართველოს საკვადერიაში ეს ბაზა, ენგურგისიდან შეუწყვიტავს ელექტროენერგიის მიწოდებას. Ეს არის 4 პუნქტი, რომელიც აუცილებლად უნდა იქნას გატარებული და უნდა მივიღოთ მკაცრი და ხისტი ზომები. Რუსეთის ფლოტისთვის მუდმივი სამხედრო საზღვაო ბაზის მოწყობის შესახებ აქტიურად წერს საერთაშორისო მედია და იმ საფრთხეებზე საუბრობს, რასაც ბაზების განთავსება საქართველოს და მთლიანად რეგიონს მოუტანს. როდის დაიწყება დროებით ოკუპირებული აფხაზეთის უჩამჩირის ამ ნავსადგურზე სამხედრო ბაზის მშენებლობა, დეტალები ჯერჯერობით არ ხმაურდება.